ეკლესიურად რამდენად გამართლებულია ქურძინება შუა ხნის ასაკში? როცა დიდი ალბათობაა იმის რომ წვილს მომავალი თაობა არ მიეწესეს. ჩემი ცხოვრება ისეა ეწყო რომ ხან ცირეწლოვან ახლობელზე მომიწია ზრუნვა, ხან ასაკოვან მშობლებზე. ამიტომ ბედნიერი ვარ არ წუწუნებ. თან ჩემი შინაგანი სამყაროც ისე იყო თითქოს მზად არც ვიყავი პირადი ცხოვრებისთვის. ურთિયერთობისთვის ამასობაში წლებიც გაფრინდა ახლა მეფიქრება ხოლმე ამ თემაზე და თან მსხვენია უფავლეს უჯერthood თუ მისინება იქნება გამომიჩინოს ღვთისათვის ნუ ადამიანი ორმხრივი სიყوارულით და მჯერა რომ უფლისგანგებით გვიან ასაკში შეიძლება შვილი მომეცეს 48 ისვარო გვეუნება ჩვენ ეს ადამიანი ესეთი ფიქრები ასე გვიან ასაკში ნორმალურია мамаო თუ არადა როგორ ამოვიგદો თავიდან ჩემო საყვარელო არ მოიგदो თავიდან ჩემო ძილფასო არა დავიწყოთიიქიდან რომ აა ქორწინების საიდუმლო ეს უპირველეს ყოვლისა ერთობის საიდუმლოა ჩემო გოგო ცოლსა და ქმარშორის რაც შეიძლება შვილიერებას ანუ მომავალთაობას რომელსაც როგორც გენახსენებთ ხო ეს არის ხოლუდამ ხოლოდ უკვე საჩუქარი და пасუხისგებლობა დავალებობთ ისაგან რომელიც ეძლება შემდეგ უკვე წილს რომ მიიღონ გაზარდონ აგზარდონ შვილი და gauzardon თავის მომავალ მეუღლეს და სამშობლოს და ამშვილის აზრდით და გაზრდით კიდე უფრო მეтат განამტკიცონ თავიანთი ურთიერთობა და კიდევ უფრო მეტად ისალონ ერთმანتي სიყვარული აი ეს არის მიზანი შვილიერების მაგრამ уשׁолод корწინების მიზანი ჩემო ძილფასო იცოდეთ რომ არ გახლავთ შვილი ერება корწინების მიზანს წარმოადგენს ორი ადამიანის ერთობა корწინების საიდუმლო ხელზე და ხმარზე აღესრულება ჩემო ძილფასecho და არა შვილზე შვილი არ მოgetKeysema თუ ეს სუფლისგან გება ან არ მოgetKeysema 48 ის კი არა შეიძლება 18 წлис იყოს მაგრამ არ მოიგებს შვილი თუ ეს უფლისნება არ არის მაგრამ თუ უფლისნება შეიძლება 48 წлисასაც შეგეცეს შვილი ესეთი შემთხვევებიც უციი 50 წელს გადაცილებულზეც მინახავს დაურსულება და შვილი ერება ესეც ღმერთისგან გნება უნებრივი გზით ხოთაშურის ასე რომ თქვენ უფალს მეენდეთ ჩემო კარკო სულ არ არის თავიდან ამოსაგდები არც საჩოთირო და არც ათაკილო ის რომ გინდათ რომ უჯახი შეგქონათ და გინდათ რომ ყავდეთ გვერდზე ადამიანი რომელიც გეყარებათ და რომელსაც ეყარებით და რომელთან ერთადაც ერთობა გიქნებათ ციყრულში და ეს ეთხოვეთ ღვთისაგან და თუ უფლის ნებაა უფალი მოგცემთ ნუ მოგერიდებათ ეთხოვეთ და რაც შეიძლება შვილს ეს კიდევ როგორ გითხარით ეს დამატებითი საჩუქარია რომელიც თუ უფლისგან გيبقى იქნება აუცილებლად მოიგცეთ და თუ არ მოიგეცემათ ის არნიშნავს იმას, რომ შეცდომა დაუშვით, რომ დაუჯერეთ. პირიქით ეს სწორი საქციელია, იცოდეთ. თქვენ ერთობისთვის გმნით ოჯახს და არა შვილისთვის.